გქონიათ მომენტი, როდესაც შედიხართ ვექტორ ასეტში, აიქონის არჩევა გინდათ, მაგრამ 20-25 აიქონი გვხვდებათ ან საერთოდ არ გვხვდებათ არაფერი. ამისი გამოსწორება ძალიან მარტივია. უბრალოდ უნდა შევიდეთ აი აქ, შევდივართ C დისკზე, შევდივართ user-ში, ისევ user-ში, app data-ს ვეძებთ. App data, app data. თუ ვერ ხედავთ, ხელით შეგვიძლია ჩავწეროთ. ასეთი app data, აქედან უნდა გადავიდეთ local-ში, local-იდან ვეძებთ Android-ს, Android-დან SDK-ს, SDK-ში კი ვეძებთ icon-ებს. შევდივართ მატერიალში და ხედავთ აი ამ ფაილს. ამ ფაილის წაშლით უკვე ჩვენ შევძლებთ, რომ გადავტვირთოთ ეს მომენტი და როგორც კი ამ ფაილს წავშლით და თავიდან გამოვიძახებთ ჩვენ vector assets, მაშინვე შევძლებთ, რომ ყველა აიქონი დავინახოთ.